Перволикше Диди Мадлова мида гада ухадо батон Майкс организация USAID News. Винаден матанета чуен ганва хорцире тарехти проекти инфраструктурли проекти сумтлина тарис корис районши 84 проекти ганхорцилебули да акедан эртерти რომელიც დღეს უკვე შევიდა ექსპლუატაციაში და გაიხსნა, ეს არის ნიქოზის საბავშვო ბაღი. ეს ობიექტი მნიშვნელოვნად წარადგენს განყოფილ ხაზის მიმდებარე სოფლებს. And to see the success of this new ძალიან წარმატებული პროექტი იყო და საკმაოდ კარგი პროექტი განახორციელა არა მარტო ამ რეგიონში არამედ საგანა თელ საქართველოსში და ძალიან წარმატებული პროექტი ასევე ეს რომ გაიხსნა საბავშვო ბაღი რომელიც რა თქმა უნდა პირველში ასეთაც კარგი იქნება ადგილობრივი მოსახლეობისათვის 70 ბავშვია გათვლილი და ზუსტად 70 ბავშვი ყავს საბავშვო ბაღში. დარჩენილი ახლა ზოგადი აი პატარები რომელიც არის 3 წლიანები, რომელიც აი სხვა დასაძინებელი პირობები აი ბევრი აი რა იმაზეც არის აშენებული ეს ბაღი ვერ დაეტია ბევრი ბავშვი. ანუ ვერ მოვიდა ბევრი ბავშვი. კი. ბევრი ვერ მოვიდა. კი, საწოლები არ ბავშვს, მარტო პატარებისთვის მოვიდა, დიდებისთვის არ. 70 ბავშვია და კიდევ არის მსურველები ძალიან ბევრი და ალბათ იქნება პერსპექტივა რომ კიდევ იქნება დათვლილი რამდენზია შენობა თვითონ 150 ბავშვი